ძალიან ძიმე მასშტაბებს აღწევს და ინფიცირებულთა რიცხვი უკვე 100,000 უახლოვდება. ეს არის ყველაზე დიდი მაჩვენებელი პოსტსაბჭოთა სივრცეში სომხეთის შემდეგ ჯერჯერობით და საერთოდაც ჩამორჩება ჩინეთის მაჩვენებელს, სადაც შეგახსენებთ, რომ მოსახლეობა თითქმის 1,000,000,000-ია და საერთოდ ამ ქვეყნიდან დაიწყო კორონავირუსის პანდემია. დღეღამის განმავლობაში ახალ დაინფიცირებულთა რაოდენობა თითქმის უკვე 4,000 უახლოვდება გარდაცვლილთა რიცხვს. კი ბოლო დღეს მაგალითად ბოლო 24 საათის განმავლობაში 41 იყო. რა არის გამოსავალი ხელისუფლება, რომელიც აქამდე თავს იკავებდა შეზღუდვებისგან და ამბობდა, რომ ქართული ეკონომიკა ამას ვეღარ გაუძლებს? სავარაუდოდ ჩაკეტვისთვის ემზადება, ჯერჯერობით არ ვიცით დეტალურად რა ზომებს მიიღებს ის, თუმცა არსებობს არაოფიციალური დაუდასტურებელი ინფორმაცია, რომ მომავალი კვირიდან უმკაცრესი კარანტინი გამოცხადდება. სად არის გამოსავალი, რა უნდა მოხდეს და როგორ უნდა დავახციოთ თავი ამ მდგომარეობას? არის თუ არა მართლაც კარანტინი ერთადერთი გამოსავალი, როცა საქართველოს ჯანდაცვის სისტემა ვეღარ უძლებს დატვირთვას და ფაქტია, რომ ვეღარ უძლებს, რადგან ადამიანები ხშირად ვერ იღებენ სამედიცინო დახმარებას და ხშირად ეს მათი გარდაცვალების მიზეზი ხდება. ამაზე ვისაუბრებთ მთელი დღევანდელი გადაცემის განმავლობაში სხვადასხვა სტუმრებთან ერთად, გვეყოლებიან ამ სფეროს პროფესიონალები. გადაცემას კი ვიწყებთ ზურაბ გურულის ჩართვით, რომელიც გახლავთ ამერიკის მონტგომერის სახელობის ფედერალური კლინიკის ანესთეზიისა და ქირურგიის დეპარტამენტის დირექტორი, მისისიპის უნივერსიტეტის პროფესორი. ბატონო ზურა, მოგესალმებით და მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენ მუდმივად ხარ ჩართული ქართულ ვითარებაში, მუდმივად აკეთებთ კომენტარებს Facebook-ზე. თქვენი პოზიციები არის ცნობილი ჩემთვის პირადად, არ ვიცი სხვებისთვის როგორ, მაგრამ მაინც მინდა კითხოთ, ამ კითხვით დავიწყო. აი დღევანდელ მდგომარეობაში რა არის გამოსავალი? ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ მომავალი კვირიდან იქნება უმკაცრესი ჩაკეტვა. ასეთ ვითარებაში თითქოს მეტი გამოსავალი არც ჩანს. რა უნდა ვქნათ? Салам შეიძლება შეკავინო, დიდი მადლობა მიწვევისათვის, მესალმები ჩვენს მაყურებლებს. რა შეეხება შეკითხვას, მესმის რომ ძალიან რთულ სიტუაციაშია ახლა ამჟამად მთელი ქვეყანა შესული. კრიტიკული სიტუაცია, ყოველდღურად იზრდება როგორც დაინფიცირებულთა რაოდენობა, შესაბამისად რა თქმა უნდა პროცენტულად გაიზრდება ემძიმება ამტყოფების და გარდაცვალებულთა რაოდენობაც. არის თუ არა ერთადერთი საშუალება ის ჩაკეტვა, ტოტალური ჩაკეტვა ამ სიტუაციიდან გამოსulis. თვლი რომ საერთოდ ნებისმიერი რადიკალური ზომა, ნებისმიერი რადიკალური ზომა, ეს არის სასოწარკვეთის და სხვა ზომების არქონის ლოგიკური გამოსავალი. არერთხელ აღმინიშნავს და ეხლაც გამემეორებ, რომ როდესაც ასეთ რადიკალურ ზომას მიმართავს ქვეყანა, მაშინ აუცილებელია მოსახლეობას განემართოს თუ რამდენი ხნით იქნება ეს ასეთი მკაცრი ჩაკეტვა განხორციელებული და რა გაკეთდება ამ ხნის განმავლობაში იმისათვის, რომ სიტუაცია გაუმჯობესდეს. იმიტომ რომ მოგახსენებათ, ეს ვირუსი გააგრძელებს გავრცელებას, ჯერ თუ 100,000-ია საქართველოს მოსახლეობა, რამდენი 3 მილიონია, ეს გაგრძელდება, რა თქმა უნდა, შემდეგ რაღაც გარკვეულ დროში თუ შემდეგ თუ მოხსნით ამას, ყველაფერი ისევ თავიდან დაიწყება. ჩვენ ვიცით დაუშვათ სხვა ქვეყნების პრაქტიკა, მაგალითად საფრანგეთი რო ავიღოთ, სადაც ძალიან გაიზარდა ხო ახალ ინფიცირებულთა რაოდენობა, რაღაც პერიოდი იყო იქ შეზღუდვები, მე იკლო ამ რაოდენობამ და მოხსნეს დაახლოებით 2 კვირა, მაქსიმუმ 3 კვირა გრძელდებოდა ეს ყველაფერი. უბრალოდ ჩვენ არ ვიცით აქაური შეზღუდვების ლოგიკა, ვერც გაზაფხულზე გავიგეთ, მაშინ როდესაც 3 თვე გამოკეტეს და არ ვიცოდით რატო ან როდემდე, ხო? ერთის მხრივ შეიძლება რაღაცა ტიპის შეზღუდვები იყოს მისაღები, როცა მართლა არ გაქვს ადგილები და ადამიანები არც საწაიყვანო, ვერ ემსახურებ, ვერ ეხმარები ამ ადამიანებს. ახლა უკანყურების დრო ალბათ არ არის, ანუ რა არ გააკეთეს, რატო არ გააკეთეს, ეს არის უკვე ფაქტი, რომ არ გააკეთეს. არ ველოდითო ზოგმა თქვა, რომ აი ესეთი მწავე იქნებოდა მეორე ტალღაო, მოკლედ ზოგმა თქვა, რომ აი პირველს ხო კარგად მოვემსახურეთო, პირველ ტალღას ხო კარგად მივხედეთო და ნუ ეგეც კარგიაო. მოკლედ, აი დღეს თქვენზე რომ იყოს გადაწყვეტილების მიღება, მოდი ვთქვათ, რას იზამდით თქვენ? როგორ მოერეოდით ამ ვითარებას? უკვე ხანძარიანთია, ანუ ცეცხლი გიზგიზებს. აი დღეს რა გავაკეთოთ? გასაგებია, მესმის პირდაპირი შეკითხვაა და რა თქმა უნდა პირდაპირი პასუხი დაიჭირდება ასეთ შეკითხვას. ძალიან ძნელი ძნელია ამ გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ ამ ეტაპზე, როდესაც თუ
იმიტომ რომ მე არ ფლობ ყველა სრულ ინფორმაციას, რომელიც აქვს საქართველოს ხელმძღვანელობას. მათ ძალიან კარგად იციან რა აქვთ, რა მასშტაბებზეა უკვე გაშლილი პრობლემები და აგრეთვე იციან ისიც, თუ რა უნდა გააკეთონ პირველად კონკრეტულ რაღაც განკრკულ კონკრეტულ დროში, რომ სული მოათქმევინონ იგივე ჯანდაცვის სისტემას, ხომ? ამიტომ თუ სხვა, აბსოლუტურად სხვა არანაირი ამჯამად ეფექტური ნაბიჯი არ არის, იმ გასაგებია, რომ მაშინ ჩაკეტვაზე უნდა წავიდეს ქვეყანა ისევე, როგორც წავიდა ადრე. და აი ამით მოხდა, კაცრი ეპიდემიოლოგიური გონიზებებით მოხდა შეჩერება ვირუსის დეტაპზე. ეხლა რაც შეეხება იმას, თუ გვინდა, რომ აუცილებელია მოსახლეობის კოოპერაცია, რა თქმა უნდა, მოსახლეობის ბიზნესის კოოპერაცია. ეხლა ჩვენ როდესაც ვაგდარებთ საფრანგეთს, იტალიას, გერმანიას, ავსტრიას, მიმდინარეობს ჩაკეტვები. იცით რა, ეს არის ძალიან კონტექსტიდან ამოგლეჩი და ეს არასწორია, ისევე როგორც ჩვენი სტატისტიკის შედარება მათ. არასწორია იმდენად, რამდენადაც იქ როდესაც მკაცრი ჩაკეტვა კეთდება, ჩვენ ვადარებთ ხოლმე ერთ კრიტერიუმს, აი იმათმა ჩაკეტეს, ჩვენ ჩავკეტეთ. კი ბატონო, მაგრამ მაშინ ისე მთელი სპექტრალური პროცესია ეს ჩაკეტვა. იქ რო ვიღაც საფრანგეთში და გერმანიაში მკაცრ ჩაკეტვას ახორციელებს, პარალელურად ეხმარება აწესრიგებს მთლიანად დანარჩენ სისტემას, კერძოდ ის, თუ როგორ მიმსახუროს ჩაკეტილ ადამიანებს. და ეხლა დარწმუნებული ვარ ყოველ შემთხვევაში, რომ ვერ იტყვის აბსოლუტური რწმუნებულებით იმას, რომ რამდენი ადამიანი მეტი ადამიანი დაეღუპება თუ არა ამ ტოტალური ჩაკეტვის გამო. ანუ ცალსახად ჩაკეტვა შეიძლება არ იყოს საქართველოსთვის კარგი იდეა და პირიქით მთელი რესურსები მიიმართოს ჯანდაცვის სისტემის გაძლიერებისკენ და ეხლა რომ ჩაიკეტოს პრინციპში ბიუჯეტშიც უკვე აღარ ჩანს, მე მგონი, ფული და ან საიდან უნდა შევიდეს ეს ფული, ესეც აღარ ჩანს, იმიტომ რომ ბიზნესი გაკოტრებულია. ეხლა ჩვენ უყურებთ, ძალიან ცუდი საყურებელია და უსიამოვნო საყურებელია შეშინებული ექიმები, რომლებიც ახლა გვიშველეთ ჩავკეტეთ ყველაფერი ჩავკეტეთ, გასაგებია. მაგრამ არის, როდესაც ვჟელობ საერთოდ თელ ქვეყანაში რა სიტუაცია მიდის, აუცილებლად უნდა იფიქრო იმ ადამიანებზეც, რომლებსაც ამავე დროს ეუბნები, რომ აი 4-5 საათი შეიძლება სასწრაფომ დააგვიანოს და არ მოვიდეს, რომ მე დღეს არ მაქვს ხელი ხასები, სადაც მოგემსახურებიან დაგირეკავენ ადამიანები, რეკავენ უიმედო დღეები არ მოდის სასწრაფო. რას უშვები ჩვენ იმ ადამიანებს, რომლებიც დარჩებიან ამ დროს სახლში და ეკრება სხვა დაავადების გამწვავებები? არ არის აუცილებელი მაგალითად კორონა, აი რას უშვები? ხო არ ჩერდება სხვა დაავადებები, ხო არ აჩერებინ არსებობას და განვითარებას სამ პერიოდში. შეიძლება სხვა წამლის საყიდლადაც ვერ გადაადგილდნენ ელემენტარულად ვერსად. ჩვენ თუ არა გვა კარგად ჩამოყალიბება, როდესაც ვაკეთებ კაცრ ჩაკეტვას, აუცილებლად ამავე დროს უნდა იყოს მიდითებული, თუ რას ვაკეთებთ იმისათვის, რომ გამოიმჯობესოთ ჩვენი იგივე სასწრაფო დახმარების სისტემა, უმატებთ ჩვენ სასწრაფო დახმარებას მანქანებს. გარდა ამისა, კერძო კლინიკებთან, აი ახლა რა შეიძლება, მიდიან კერძო კლინიკებში ადამიანები, რომლებსაც აქვთ კოვიდი, ევნება გვაქვს კოვიდი და მათ აბრუნებენ უკან, ხომ? აქვს სახელმწიფოს მოლაპარაკება ამ კერძო კლინიკებთან, რომ გარკვეული რაოდენობის ადგილები დაუმატოს და რომ რაღაც გარკვეული კანონმდებლობა აკონტროლებს ამ სიტუაციას. არ შეიძლება დახმარების სათხოვნად მისული ავადმყოფი, რომელიც არის საცოცარკვეთილ მდგომარეობაში, კლინიკამ სამომთხოვნო გააბრუნოს უკან. მაგრამ ამავე დროს იქ მომუშავე ექიმები თუ არ იქნებიან აღჭურვილი სათანადოდ და დაცულები და იქნებიან მხოლოდ ფარატინა ქირურგიული ნიღაბის, ამარა რა თქმა უნდა ვერ მოვთხო ჩვენ იმ ადამიანებს, რომ მიიღონ ეს მძიმე ავადმყოფობა და თვითონ დაინფიცირონ თავი, ხომ? მე ეს გახდება თავისთავად ახალი ეპიდემიის კერები და კლასტერების საფუძველი. და აი ამიტომ, აი როდესაც ვლაპარაკობთ, დაიწყებამ ჩაკეტვას საუბარი, ჩაკეტვა რო არ ფსიქოლოგიური მდგომარეობა, სიტუაცია ქვეყანაში კატასტროფული რომ არ გახდეს, ამისათვის აუცილებელია, რომ კარგად ჩამოყალიბებული გეგმა იყოს წარდგენილი და პლუს ამას გავარკვიოთ რა ხდება იმ ორკვირაში, რას ვაკეთებთ, როგორ ვაჩერებთ სიტუაციას, კერძოდ რა გეგმა გვაქვს იმისათვის, რომ გავზარდოთ ჭირდება ეს პრაქტიკულად შეუძლებელია? ბატონ ზურაბ, არ ვიცი, როგორ წესი ინფორმაციას არ გვაძლევს ხოლმე ჩვენი ხელისუფლება და წინასწარაც არ გვაგუებს. მაგალითად არ გვეუბნებიან ჯერ, რომ აი მომავალ კვირას შეიძლება ჩავკეტონ. დარწმუნებული ვარ, ალბათ ორ შაბათს გვეტყვიან და სამ შაბათს უკვე ჩავკეტავენ. თმის შეჭრა მაინც მოესწრო ხალხს, შეიძლება ამიტომ არ ამბობენ, რომ ვიღაც არ გაიქცეს, ბევრი ხალხი არ წავიდეს სალონში მაგალითად თმის შესაჭრელად და კიდევ ის მდგომარეობა, ნუ ხუმრობ რა თქმა უნდა, არ არის შესაბამისი
აი ნებისმიერი სკოლების დაუშვათ, ეხა თუ მე არ ვიცი, ეხა საქართველოში კიდევ არის. ისე ჩაკეტილია სკოლების დიდი ნაწილი, ჩაკეტილია პრაქტიკულად. დიდი ნაწილი თუ არის, მაშინ მოუწევთ რაღაც გარკვეული დროის განმავლობაში, სადაც შეიძლება ონლაინ რეჟიმზე რამის გადაყვანა ისე უსაფრთხოდ და რაღაც გარკვეული დროით შესაძლებელია ისევ შეწყვეტა, აი ამის გაკეთება უმჯობესია. მაგრამ ამავე დროს აუცილებელია, აუცილებელი ადამიანებისთვის აუცილებელი ბიზნესების ფუნქციონირება, ისე როგორც მაღაზიები იქნება, ეს იქნება აფთიაქები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე რა გასათვალისწინებელია იმ ადამიანების, როდესაც ადამიანებს ჩვენ ვეუბნებით, რომ აი შეკრება არ შეიძლება და მაქსიმალურად უნდა დავიცვათ ეპიდემიოლოგიური ღონისძიებები, ვაძლევ თუ არა მათ საშუალებას იმაში, რომ მაგალითად აი დამატებითი ტრანსპორტის სატრანსპორტო საშუალებები შემოგყავს თუ არა. არა, არა, სავარაუდოდ ტრანსპორტიც აიკრძალება, ეს ჩვენ თავისებურება, სხვაგან ამატებენ ტრანსპორტს, რომ სიხალვარდე იყოს და ჩვენთან ტრანსპორტს გძალავენ საერთოდ. ალბათ ეს გეგმა აქვთ. არის ასეთი ინფორმაცია, რომ ტრანსპორტი ისევ აიკრძალება. ამავე დროს ვიცით ჩვენ, რომ აი საქართველო იყო ძირითადად ტურიზმის ბიზნესი, ხომ? აი ამ ხრივ შევხედოთ. ა იმიტომ რომ ვალდებული ხარ, როდესაც იგივე ეპიდემიოლოგი ხარ, ამ თვალსაზრისით უნდა შეხედო, იმიტომ რომ როდესაც ეპიდემიას, პანდემიას ებრძვი, ამავე დროს აუცილებელია, რომ გაითვალისწინო ფსიქოლოგიური და ეკონომიკური მდგომარეობა, იმიტომ რომ ადამიანები დაიწყებენ უბრალოდ მოიწყვებენ. აი მაგალითად ახლა როდესაც კლინიკები ვარსაცხადებენ, რომ მიიღონ კორონიანი პაციენტები, პაციენტი რომელიც მიდის იგეუბნება, რომ მე არა მაქვს კორონა, მაქვს რაღაც დაუშვა თავი მტკივა, ყური მტკივა, ასე შემდეგ სხვა რაღაც მიზეზის გამო და შემდეგ აღმოჩნდება, რომ მათ კორონა აქვს და დაინფიცირებს იგივე ექიმსაც და ასე შემდეგ. ანუ შესაძლოა უარესიც იყოს ეს, ხო? აი ეს მიდგომა რაც დღეს გვაქვს. აი ამიტომ აი მაგალითად იგივე ტოტალური რა ვიყო, აი ჩავკეტეთ ტოტალურად რესტორნები. ჩავკეტეთ ტოტალურად რესტორნები, რას უშვებით იმ ადამიანებს, როდესაც უამრავი ადამიანია დასაქმებული მაგალითად სარესტორნო სფეროში. ხო არ აჯობებს დაუშვათ, რომ იგივე რესტორნებს მოვთხოვოთ ცოტა ფანტაზია გამოიჩინონ ისე, რომ მაქსიმალურად უსაფრთხო გავხადოთ იქ ადამიანების შესვლა. მაგალითად იგივე მაგიდები დაიდგას დისტანციაზე. იგივე ხა მე მინახი აქ ამერიკაში და ევროპაში საკეთებენ დგამენ სპეციალურ პლექსიგლასის ფანჯრებს დგამენ, თვითონ მაგიდაზე ჩამოდგამენ ისე, რომ მაქსიმალურად უსაფრთხოება იქნეს დაცული. გარეთ გავიტანონ, სადაც შეიძლება გადა. არ ვიცი რამდენად მოქნილი იქნება ჩვენი ხელისუფლება ამ თვალსაზრისით, ბატონო ზურაბ, ცოტა დრო გვაქვს და მინდა კითხოთ იმ გამოსავლის შესახებ, რომელიც თითქოს და გამოიკვეთა და ყოველას მოგვეცა იმედი, რომ რაღაცა გვირაბის ბოლოს სინათლე თითქოს გამოჩნდა. არის რამდენიმე ვაქცინა, ერთი არის ფაიზერის ვაქცინა, რომელიც გამოიყურება იმედის მომცემად, თუმცა არის ძალიან რთული ლოჯისტიკური თვალსაზრისით, მას ჭირდება ძალიან დაბალი ტემპერატურა, მე რაღაცა სპეციფიური შეფუთვებია და თუ გახსნი, როგორც მე ვიცი, ერთბაშად დღეში ორჯერ შეიძლება მაგალითად ყუთის გახსნა, რომელშიც 4000 დოზა, ხო, რაღაც 100 წავიკითხე ამას წინათ. მეორე არის მოდერნას ვაქცინა, რომელიც ასევე იმედის მომცემად გამოიყურება და პრინციპში ნაკლები პრობლემაა მისი გადაადგილების და უფრო ადვილია მისი შენახვა. მესამე არის პუტნიკის ვაქცინა რუსული, რომელიც არ ვიცი, ძალიან კი ხშირად მასაც განიხილავენ ხოლმე ამ ლიდერ ვაქცინებს შორის, თუმცა არ ვიცი რამდენად სერიოზულად შეიძლება ის ჩავთვალოთ. და აი ეგრეთ წოდებული ოქსფორდის ვაქცინა ჯერჯერობით არ ჩქარობს უბრალოდ, ასტრაზენეკას ვაქცინა, ხო, ეს ერთი და იგივეა. მოკლედ ამ ორზე რომ არ ვისაუბროთ, სპუტნიკზე და ოქსფორდის ვაქცინაზე, რომელიც ჯერჯერობით მინიმუმ დეკემბრის ბოლომდე არ გვეცოდინება მონაცემები უფრო დაზუსტებული კვლევის შესახებ, პირველი ორი ვაქცინა თითქოს უკვე დაიძრა იმ დონეზე, რომ ამერიკაშიც და ევროპაშიც იწყება ვაქცინაცია. რას გვეტყვით ამის შესახებ? ალბათ ეს შეიძლება იყოს საბოლოოდ ერთადერთი გამოსავალი, რომ სამყარო და საქართველო დაუბრუნდეს ნორმალურ ვითარებას. რა პერსპექტივას ხედავთ, აი კონკრეტულად ამერიკაში გითხარით და საქართველომდე როდი შეიძლება ამან მოაღწიოს? ჩვენ აი ამირან გამყოლდეს უსმენდი და ის ამბობდა, რომ მოხდებით დაუშვათ ერთ-ერთი პირველი ამ ვაქცინის რიგში და
ვთქვათ, მივიღებთ 700,000 ადამიანისთვის საკმარის ვაქცინას. თუმცა არ ვიცი, ესეც რამდენად რეალურია და როგორ არის დეტალები, არ გვეუბნებია. თქვენი აზრი გითხარით, თუ შეიძლება კონდეს თუ არა ამ გამოსავლის იმედი? რა თქმა უნდა, უნდა კონდეს. ამერიკაშიც საკმაოდ სკეპტიკურად უყურებდნენ ჯერ, რამდენად სწრაფად მოხდებოდა ეს ყველაფერი, მაგრამ იმიტომ, რომ ისევ და ისევ ეკონომიკური სიტუაცია და პოლიტიკური სიტუაცია უბრალოდ ისეთი შეიქმნა ქვეყანაში, თუნდაც თვითონ ამერიკაშიც და ევროპაშიც, რომ იძულებული არიან პოლიტიკოსები, რაც შეიძლება სწრაფად წავიდნენ წინ. აი მაგალითად, იმიტომაც არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ვაქცინის სრული გამოცდა ჯერ კიდევ არ არის დასრულებული რაღაც ეტაპები და ბევრი კითხვაზე კიდევ არის პასუხი გასაცემი, ამიტომ არის იურიდიულად ისინი იღებენ არა ლიცენზიას ამ ვაქცინის, არამედ სასწრაფო სიტუაციაში, ემერჯენსი სიტუაციაში გამოსაყენებელი სპეციალური ნებართვას იღებენ. მაგრამ რა თქმა უნდა, სადღაც ეს ყველაფერი უნდა დავიწყო და რა არის გარკვეული რისკები, უკვე სოფლიო და პლანეტა იქამდე არის მისული მდგომარეობამდე, რაღაც გარკვეული რისკების, გათვლილი რისკების, ოღონდ თუ ადრე კი არა, ჩვენ მედიცინაში ხშირად გვიწევს გათვლილი რისკებზე წასვლა. და აი ახლა გათვლილი რისკი გახლავთ სწორედ ის, რომ აი ეს ვაქცინები, რომელიც ლოჯისტიკურადაც ძნელია, შესაძლებელია მათი დისტრიბუცია და განაწილება და ასე შემდეგ, და ჯერ კიდევ ყველა კითხვაზე პასუხი არ აქვს, მაინც დაიწყება მათი გამოცდა და ვაქცინაცია უკვე ადამიანების ამერიკაში ახლა უკვე მივიღეთ ბრძანება ფაიზერის ვაქცინისთვის, სპეციალური მაცივრების შეძენა ხდება. რამდენად სწრაფად მოხდება ამ ყველაფრის გავრცელება სხვა ქვეყნებში, დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენად ეფექტურად მოხდება ამერიკაში ამ ყველაფრის განხორციელება. იმიტომ რომ ამერიკა მაგალითი იქნება იმისა, თუ როგორ შეიძლება ეფექტურად განხორციელდეს ეს სხვა განაცხადები. მე როგორც ვიცი, თქვენ სკეპტიკურად ხართ განწყობილი საკმაოდ ამ ვაქცინის მიმართ და ბევრი ექიმი სკეპტიკურად არის განწყობილი ამ ფაიზერის ვაქცინის მიმართ, განსაკუთრებით რომელსაც ჭირდება რაღაც მინუს 80 გრადუსი, ხო, ტემპერატურა იმისთვის, რომ გამოსადეგი იყოს. აი რატომ ხართ სკეპტიკურად განწყობილი, გითხარით თუ შეიძლება? მოდით, ესე ვთქვა, სკეპტიკურად არა ვარ განწყობილი. ეს არის ძალიან თანამედროვე მეცნიერების ერთ-ერთი სერიოზული მიღწევა. სკეპტიკურად კი არა, ფრთხილად ვარ განწყობილი, იმიტომ რომ მე როგორც ექიმი ვალდებული ვარ ვიცოდე ყველა იმ კითხვაზე პასუხი, რომელიც კლასიკური ვაქცინის დროს, როდესაც ურჩე პაციენტს და ამტყობს ეუბნები, რომ აი ეს ვაქცინა არის უსაფრთხო. რა თქმა უნდა, რაღაც 100%-იანი არაფერი არსებობს ყველა ამ შეკითხვაზე, რომელიც პაციენტს ექნება, პასუხი უნდა ქონდეს. მაგრამ კიდევ მეორე, ამ შემთხვევაში რატო ვართ მეტნაკლებად მაინც იმედით, რატო უყურებთ ამ ყველაფერს? იმიტომ რომ პირველ რიგში მოხდება სწორედ ამ ადამიანების აცრა, რომლებიც არიან განსაკუთრებულ რისკ ჯგუფში. და თუ ავწონით ისევ რისკისა და სარგებლიანობის შეფარდებას იმ ადამიანებს, რომლებიც ამ რისკის ჯგუფში არიან, უფრო მეტი გამოსავალი არ გვაქვს უბრალოდ, ხო? მეტი გამოსავალი არ გვაქვს, ან არის აი ორივე მხარეს, რა თქმა უნდა, აქეთაც პრობლემა, იქეთაც პრობლემა, მაგრამ აქეთ ას უფრო დიდი, ბევრად უფრო სერიოზული პრობლემა და კოლაფსი შესაძლებელია მოხდეს, როგორც ეკონომიური, ასევე ჯანდაცვის სისტემის, და მეორე მხრივ არის საკმაოდ სერიოზული გათვლილი რისკი იმისა, რომ ეს ყველაფერი ნორმალურად წავიდეს. ამიტომ არის სწორედ, რომ ამ ეტაპზე, პირველ ეტაპზე, ეს ვაქცინა არ იქნება სავალდებულო. აი მაგალითად, სახელმწიფო სისტემაში ხა ჩვენ როგორც სახელმწიფო მოსამსახურეებს, სამედიცინო მოსამსახურეებს ვალდებულება გვაქვს, რომ ყოველწლიურად გავიკეთოთ გრიპის ვაქცინა. ეს არის სავალდებულო ჩვენთვის. ამ შემთხვევაში ეს არ იქნება, არ იქნება სავალდებულო, ეს იქნება ნებაყოფლობითი, იმიტომ რომ იგივე მთავრობას და პოლიტიკოსებს ძალიან კარგად ესმით, რომ ვინაიდან ეს ვაქცინა აი ჯერჯერობით არ არის ლიცენზირებული, არამედ გამოიყენება აი ეს განსაკუთრებულ მდგომარეობაში, სახიფათო მდგომარეობაში გამოსაყენებლად არის ნებადართული. ეს ნებართვა ჯერ არ არის სრულყოფილი ლიცენზიის ტოლფასი და სწორედ ამიტომ ყველას აქვს უფლება, რომ თავად აწონოს რისკისა და სარგებლიანობა საკუთარ თავზე. მე პირადად გავიკეთებდი დიდი სიამოვნებით, გავრისკავდი აუცილებლად. ალბათ თქვენც, ხო? რა თქმა უნდა, ეს თუ თქვენ უკვე გადაიტანეთ კორონა, პრინციპში არ გეჩქარებათ, მაგრამ რომ არ ქონდეთ გადატანილი, გაიკეთებდით თუ არა?
კორონას გადატანა არ ნიშნავს, ჯერჯერობით კორონას გადატანა არ ნიშნავს იმას, რომ ჯერ არც ვიცით კიდე რამდენი ხანი გრძელდება კორონათი გამოწვეული იმუნიტეტი, ეს ერთი. მეორეც ერთი, კორონას გადატანა არ ნიშნავს, რომ დაცული ვარ სრულად და ამიტომ მე მაგალითად ზუსტად ისე ვაგრძელებ თავდაცვას, როგორც აქამდე ვაგრძელებდი, გავიკეთებ თუ არა, ვიქნები თუ არა პირველ რიგებში, ვინც ამ გაიკეთებს ამ კორონას ვაქცინას. მართალი გითხრათ, არ მიმღერა ეს გადაწყვეტილება, მე თავად პირადად და კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია ყოველდღურად მოემატება ალბათ და ჯერ არა გვაქვს საკმარისი, როდესაც მექნება ყველა შეკითხვაზე, იმ შეკითხვაზე პასუხი, რომელიც ჩემი პირადი ჯანმრთელობისთვის დამაკმაყოფილებელი იქნება, მაშინ გადავწყვეტ გაკეთება არ გაკეთებას. ეს რა არის ისეთ ახლა, ეს იმდენად ინტიმური რამ არის, რომ ძალიან ძნელია, როგორც აი პოლიტიკური არჩევანის შეკითხვაზე ძნელი ამაზე პასუხი გაცემა. მესმის, უბრალოდ ინტიმური იმდენად აღარ არის, რამდენადაც თელი მსოფლიო გაშეშდა ადგილზე, გაჩერდა და რაღაცა გამოსავალი გვჭირდება და ეს თითქოს რაღაცა გამოსავალი არის. რა შეიძლება ეცეთ გავაბინო, მაშინ უნდა მე უნდა დავალაგო ზუსტად ზუსტად რა პრობლემებს თუ მაქვს თუ არა პრობლემები, სამედიცინო პრობლემები პირადად რა პრობლემები მაქვს და აი ამის მიხედვით, ან რა რისკის ქვეშ ვიმყოფები ყოველდღიურად და აი ამის მიხედვით უნდა ავწონო, გავიკეთებ თუ არა ვაქცინას. მაგრამ კიდევ მეორე, როდესაც ადამიანები სასიცოცხლოდ არიან დამოკიდებული, აი მაგალითად მე ვეკითხები აქ ყოველდღიურად უამრავ ჩემ ამერიკელ თანამემამულეს, რომ აპირებ თუ არა ვაქცინის გაკეთებას. ჩვეულებრივ ადამიანებს, რომელიც ჩემ პაციენტებს, რომლებიც აქ მოდიან, უმეტესობა ის ადამიანებისა, რომლებიც სასიცოცხლოდ დამოკიდებული არიან გარეთ უსაფრთხოდ გასვლაზე, აი ბიზნესების მფლობელები მაგალითად, ის ადამიანები, რომლებსაც უშუალოდ უწევთ სხვებთან ურთიერთობა და ყოველდღიურად რისკის ქვეშ იმყოფებიან, თან იქ მათ არ შეუძლიათ ყოველთვის სათანადო დაცულები იყვნენ, ისინი მზად არიან, რომ გაიკეთონ ეს ვაქცინა. ასე რომ რაღაც გარკვეული დროის შემდეგ, ალბათ ეს 5-6 თვე, როდესაც გავა ვაქცინაციის დაწყებიდან, მოიმატებს მეტი უფრო ასე ვთქვათ ნდობა. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. იმედი ვიქონებთ, ახლა რაღაც მაინც გვაქვს ხელმოსაჭიდე, აი სადამდე უნდა გავძლოთ და უშოთ გაზაფხულზე. ესეც კი არ ჩანდა. გაზაფხულისთვის ალბათ უკვე დაიწყება და თან ერთი რამ მაინც უნდა ვთქვათ, რომ აიგივე ამერიკაში ყოველ შემთხვევაში სიკვდილიანობებს იქ აქ მოიკლო, იმიტომ რომ მეტნაკლებად ვისწავლეთ ამ დაავადების მართვა, ასე თუ ისე ხედავთ რომ რა არის აუცილებელი და მთავარი სწორედ ეს არის, ერთი რამ დავადგინოთ საკმარისია, აუცილებელია რომ იყოს ძიმე და დაინფიცირებულებისათვის საკმარისი ადგილები ინტენსიურ განყოფილებებში და მათი შესაფერისი მოვლა. აი ეს იქნება ეს ერთადერთი თორე. ჩვენ ვირუსის გავრცელების ამ შემთხვევაში აღკვეთის სხვა საშუალებებია ძალიან ეფექტური, ამჟამად არ აქვს სამწუხაროდ. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ზურაბ გურული იყო ჩვენი სტუმარი. სტუდიის სტუმრებთან გადმოვალ სერგო ჩიხვა.